ნელი ოცნები სახლია. ახდენის დღე. ძიწუთი. ფალი ფარავდეს ყველას დიდი მადლობა ხალხო. ყველას და დედას გეფცები არც კი მიჯერო. ჩაიარა ჭრილობა ამჟამად სუფთა ოსტეომიელიტი დიდი ხნის პროცესი ამიტომ გაგეთა მეგა ოპერაცია მთლიანად შეიცვალა ძვალი მუხლის არსებიდან დაწყებული მეჯვარძაფის დაფთარებული სპეციალურად შეგვეთით ამზადებინო გერმანიაში ამ პროთეზებს დაფარული სპეციალური ზედაპირით რომელიც თვითონ ანტიმიკრობულია და მიკრობებთან საბრძოლო გამოიყენება.